მას ჭირდება თავისი წესების დაცვა, ამდენად ყველა სკოლამ გააფორმა ხელშეკრულება ინდვეწარმესთან, რომელიც დღეს იწყებს უკვე დეზინფექციის პროცედურებს სკოლებში. დღეს დაიწყება პირველ სკოლაში, მეორე სკოლაში, მეოთხე სკოლაში, ასევე მე-11 სკოლაში, სასულიერო გიმნაზიაში და ხვალიდან უკვე უფრო გაიშლება, ვინაიდან იგივე კომპანია ახორციელებს ბაღების დეზინფექციასაც, ამიტომაც მათი გადაწყვეტილება იყო, რომ პირველ რიგში ქალაქის ტერიტორიაზე ყოფილიყო დეზინფექციები და შემდგომ უკვე სოფლებში, თუმცა სწავლის დაწყებამდე, 16 მარტამდე მთლიანად მოვიცავთ ყველა სკოლას და ყველა სკოლა იქნება დეზინფიცირებული.